მოკლედ იმდენი ვეწუწუნე, ვეჯუჯღუნე. არ მოვასვენე მუხრანი სანამ არ მომიტანა მარწყვი. იმიტომ რომ ყველას ძალიან გვიყვარს მარწყვის კომპოტი. დიდ ვაში? კაი კაცია მაგი. ერთ კაცს ჰქონდა განსაკუთრებულად კარგი მარწყვი და 7 ლარი ღირდა, რომელიც აი არ ვიცი, ნახევარს გადაყრიდი ისეთი და მუხას ვუთხარი თუ მოიტან, ქე მაინც მოიტანე ისეთი, რომ ერთი დანაკარგი არ ქონდეს, თქო და ვნახოთ გულახდილად გეტყვით თუ როგორი იქნება ეს მარწყვი და კომპოტი უნდა გავაკეთო. ვიცი, ბევრს არ გიყვართ მოხუფულები, გაზიც გავაპრიალე, ჰა ბატონო. აი, ნახეთ. ქვაბები მიდევს ოღონდ აქ. ჯერ. მოკლედ. ეს კიტრი მოიტანა კიდე, თვითონ რო შეჭამა სულ ყველა და აი ეს ამდენია, რამდენი კილოა მუხა ეს? ა? ორი კილოა. მარწყვი? ო. ო. 4 კილო მარწყვი. მოკლედ მე ეს განეცხილი მიდევს აქ. ქვემოთ კი აქ ასახეხი, მაგრამ ხელები ისე მდგომარეობაში მაქვს, ცოტა შევასვენებ და მერე მიყვებით ხო. ხო ეს არ ბანკა გამურცო? წესით უნდა მოვიდეს კაცო, რატო არა? ბანკაში გავაკეთო? ლიტრიანებში. ო, ლიტრიანებში გავაკეთებ, ის მე ჩემია. ხო და იმიტომ რომ უფრო მეტი ჩემთან აქ წვენი უყვართ. ნაყოფს არავინ არ ჭამს. გოდე თუ შეჭამა თორე სხვა და აქედან გამომდინარე ვნახოთ აბა რამდენი გამოგვივა. მოდი ამას დანის. ო ბიჭო, ხო შეიძლება რომ არ იჯუჯღუნოთ? ა? ვერაფერი ვერ გავაკეთე, გოდე გავუშვი გარეთ და წამდა უწუმ გავრბივარ გარეთ. რო შევხედო რას შვრება, ვინმე არ ეჩხუბოს ან რაღაცა, დროულად რო დავინახო. ჩაი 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 ჩაი. რა ჩაი გოგო? ჩაი. არა მაქვს ჩაი. უნდა ჭამოთ ასე. დედიკო. აი ერთი. მაგრამ ამისგანაც საჭმელად გამოვა რაღაცა ისეთია. ნიამ ნიამ. გეტყვით. არ მოგატყუებთ, მაგრამ 7 ლარიანს 8 ლარად მომცაო და მაინც მეორე. ეხარა? არა, მარტო ერთი გამოვიღე ჯერ. არა კაცო, კაია. ბეგო? რა სჭირს ამას? იჭმევა ის, უბრალოდ ქილაში არ შეიძლება თორე. ცოტა პრობლემურსაც არ ვუშვებ ქილაში. და მე პატარა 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 გოგო. გასაჯები ყოფილა ეს ქილაში. ივი. რატო? არ იყოს ისა. გაფუჭებული არ არის. ჩარა? ჩარა. სად უნდა იყო გაფუჭებული? ხო, მაგრამ ცოტა გაჟიჟილი რო არის, მერე ბოთლში ჩანს ცუდად, მუხა გაიგე? დასალევად ხო აქ ემრიელი? ჩადო კარგად იკავი. ჩადო. დედიკო ხო ხედავ რომ ვარჩევ? შენ მე ჩამიყარე იქ ბოთლში და მე მივხედა მაგას. შენთვის ცალკე გავაკეთო? კაი, მოკლედ გავარჩევ მე ძვირფასებო, აი ასე ვიღებ დანის წვერი, თორე ისე ვერ ამოვიღე. აი, ეს ორი და მე მგონი ესაა კიდე, რო დავტოვე. ეს წესით იჭმევა. იჭმევა. всё. აი ეს არის ერთი ცალი დამპალი არ ყოფილა. აი უბრალოდ ასეთები როა, მაგიტო გადავდე და აი დანარჩენი აი უყურეთ რამდენია. სულ ყველა აი ისედაც შეხედავთ უყურეთ. სულ ყველა კარგებია. და ღირდა 8 ლარად ძვირფასებო, არ ვიცი სხვაგან ფასები, მაგრამ აქ 10 ლარი მითხრა იმ კაცმა დღეს ამ მარწყვებზე და 8 ლარად მიუცია. ახლა ესენი გამდუღრე, მე გითხარით რომ. მერე მოხუპულ სტერილიზაციას არ მოკეთებ ხოლმე კომპოტებს, რაც შეეხება. ასე რომ სტერილიზაცია არის ეგ, რომ ქილებს, გარეცხილ ქილებს მდუღარეს ვასხამ, გინდ ხუფებსაც, ასე რომ არ საჭიროებს და გამოგივა ცოცხალი კომპოტი, რა ვიცი როგორ ვთქვა მეტი. ამიტომაც არასოდეს არ მიფუჭდება ხოლმე კომპოტები, სულ კაი გამოდის. ერთი დანაკარგი არ ქონდა მეთქი გითხარით, ძალიან კარგი იყო. ეხლა ეს ოთხი ბოთლი დამრჩა მარტო, მაგრამ შეიძლება არ დამჭირდეს. დაიწყე და აბა. რა შენ არ გიჭამია ესა ეხლა. აა მეორე ისა ოქრიანი გაიხადე. ზე, მოწვი. ხო და მოკლედ ჩვეულებრივად ჩავალაგებთ რამდენიც მოუვა. შაქარს ჩავყრით და ეგ არის. ვითომ მე მაინც 20 ქილა იმას ვქენი, რა ქვია, გავრეცხე. ვსო, მეტი არ უნდა. ჭიქა მგონია რა. ჭიქა. მტკვრიალია, ხო გითხარით მუხამ ის რო გააკეთა თაროები, ჩემი ქილები რაც იყო სულ მტვრიანი იყო და გავრეცხე, თავიდან მომიწია გარეცხვა. ხო და მერე მდუღარე დიდები ყველა გონია რომ მე მუხრანი თავზე მადგას ბევრი არ ჩაყაროსო. ბევრი არ ჩაყაროსა და თავზე მადგას, იმიტომ რომ მუხრანისაც წვენი უყვარს უფრო. მაწყვზე ვჩხუბობთ, ვის შეხვდეს. აი იო. რამდენი გამოვა თქვენის აზრით? სანამ ნახავთ, მანამ თუ მოასწრებთ დაწერას, კაი იქნება. თუ რამდენი გამოვა. ე ბიჭო, ე მიდი. ამათ დაასხი ეხა ის მდუღარე და ვსო. რატო გააპიპინე ეს ე გადმოისხა? ნო გადმოისხა და უცებ უნდა აგეღო. აი, ვსო, ხელს ვერ მოკიდებს აწი. გამორიცხულია რომ რამე გააკეთოს. რა იყო როგორი ცხელია. მდუღარეში ჩავყავი ხალხო აქ ის ხუფები სულ მთელი გამოვიღე. საიდან მოხვედი რა? შეგრძნება ცხელი ჩემთვის არ არის? ეხლა როგორ მეოთხე კითხვა. აი ასე ამოვასხავთ ამ მდუღარეს. შენი დედა ვატირე. სავსე მთლად. ე. ის არ ვიცი ეხლა. კაი, ეს მდუღარე მიდი ეხლა და უნიტაზში ჩაასხი ან იქ ჩაასხი ნიჟარაში. მოკლედ, კარგი. რა ქანა? რა აი, წაიცადე. აიღე. აიღე, გაასწორე. შენი ეხა ოუ, ძაბრები იქეთ შევიტანე. ძაბრი სადაა? იქეთ შევიტანე და ის ადუღდა და უცებ უნდა არ ვიცი სად დავდე, სადღაც დავდე იქ თაროზე. ძაბრი სად წაიღე? ეხა ხო ხედავთ კი. სად წაიღე ძაბრი? ოუ, მუხრანი შენ თვალწინ რო გედოს, მაინც ვერ იპოვი და შემეშვი ეხა. ასე საკრავი არ უნდა ხო დაყრდინი. გადი აქედან ეხა. აბა იუნო. არ მაქვს, იქეთ წავიღე აქ რო არ დამედო მაგიტო. რატო არ უნდა დაღედო აქ? რა იყო ბიჭო, ნუ მაბრაზებ ეხა ისედაც გაბრაზებული ვარ. ორი ჭიქა გვინდა და ერთი გარეთ და 100. სამს ყოფნის ესე იგი. მიდი ეხა მოხუფე და ეს მართალი რა ღირდა? ამდანი რომ იყიდო. დააგორგოლავე მერე. მამებო ეს რა ღირდა? რამდენი? ბევრი ფული მივეცი მაგრამ. ამხელამდე. ვა. ეს ბევრი. ეხა მანამ არ ჩავთავ, სანამ არ ავადუღებ. ისა, არ ჩავამატებ ყველას. მოკლედ, ძვირფასებო, ნახეთ. გამოვიდა 16, სამი მოვხუფეთ და ესენი უნდა მოვხუფოთ არც. ჯამში გამოგვივიდა 16 ესეთი ლიტრიანი მარწყვის კომპოტები. შაქარი დასჭირდა 2.5. აი ესეთი პაჩკის. ეს ორი გავხსენი და აგეთ ნახევარი არის. ასე რომ და თქვენ ბანკას შენ ამას თვითონ დაგაიტე შენ ბანკს. გადი ბიჭო იქ. მოკლედ ესე ჩემო ძვირფასებო, ცოტა არ არის, მერე თუ შევძელი კიდე დავუმატებ და აწი იწყება აგ ერთა ივლისში, ივლისის ბოლოსკენ იქნებაო მაყვალი თუ თუთა, რა ვიცი რომელიღაც ნათიან და თუთა არა მაყვალი. აქ თუ ვიქენი და თუ არა და ის ჩვენკენაც იცის ჩვენკენაც იცის რა მოკლედ და იმას ვწამ. მეც დასვენება მინდა, მერე წავალთ ქობულეთიდან რომ ვუბრუნდებით, მერე წავალთ საჩინოში. ასე ჩვენ მოვუბრუნდებით საჩინოში? ო რომ ვუბრუნდებით წავალთ რაზე ვიყოთ აქ? მერე აგვისტოს ბოლოსკენ უნდა ვიყოთ აქ. კონცერტები სკოლის დასაწყისში იქნება და ცეკვაზე უნდა ვიაროთ. უჟამცრე ეჯდებით ის ვარო? 30-იან 4. საბანი მაქვს გადადებული აქ, ნახეთ, გაჩვენებთ ეხა, ყურეთ? ეს გარეთ რო ვკიდებდი ხოლმე და იქ ვენახი იყო ჩემს ქვემოთ, ხო გახსოვთ? იმან გამიხია. ამიტომ გადასაგდებად ვერ გავიმეტე და ამისთვის ვინახავ. ნახეთ, აი ასე მყავს. თხმას ჩაუწიე და ეხა ვერ გავხსნი, იმიტომ რომ იქ კუთხეებშიც დავამაგრე. აი ასე ვფუთავ, ძვირფასებო, ეს გამოდის სტერილიზაცია. აი ასე, შეფუთულს შევინახავ დილამდე, აი ასე. სანამ არ გაცივდება, არ გამომაქვს. აქ ამას სკამს იმიტომ მივადებ, რომ აი ნახეთ როგორ გამიხია. ვერ მოვხსენი იქ სად მივწდებოდი და მოვქაჩე და მთლად გავხიე. ამიტომ მიყვარდა ეს ადვილად ირეცხებოდა სარეცხ მანქანაში, მაგრამ ესეთი მოკლედ ამისთვის შევინახე და მაქვს. მთავარია ბინძური არ არის და გამომადგება შესაფუთად. ესე ჩემო კარგებო, მოვრჩი, ესეც ჩემი ნანატრი ის რა ქვია რომ ვნატრულობდი მარწყვის კომპოტი, მარწყვის კომპოტი თქო და დამაგვიანდება და ვერ მექნება მერე მეთქი რო იძახოდი. აი ესეც გავაკეთე და ძალიან კარგი. წავედი. დილით მერე გაჩვენებთ. ეხა როგორც მუხა მეუბნებოდა რომ გადმოვიღოთო ეს ყველაფერიო და გავრეცხოთო მეც მოგეხმარებიო, მაგრამ უარი ვუთხარი სამზარეულოში იქ საკუჭნაოში რომ მაქვს იმას. უარი იმიტომ ვუთხარი რომ მაინც ხო ვხუფავ ეხა. მაგალითად რამეს რო გავხსნი, ეგრევე ვრეცხავ ჟელეთი, უბრალოდ დამტვერილია და იმის გამო ეხა დამტვერილის გამო მაინც ეხა რო გავრეცხო, როდესაც უკვე მოხუფვა მინდა ხო გამომაქვს, მაშინაც ჟელეთი ვრეცხავ, მერე მდუღარეს მაინც ვავლებ და ასე რომ საქმეს ვირთულებ. აქედან გამომდინარე, მქონდეს ის ეხა რაც აყრია გარედან, იმიტომ რომ აცი მოხუფები იწყება და თანდათან უნდა გამოვიტანო. თანდათან იქ სუფთები დავაგდება და ეს არ ვზარმაცობ, უბრალოდ ტყუილი ის არის შრომა და არ მსალია მაგისთვის, სხვა საქმეც ბევრი მაქვს. აქედან გამომდინარე არ ვირთულებ საქმეს. მოკლედ ეს მორჩი. კომპოტები ბევრი მინდა, იმიტომ რომ გვიყვარს ჩვენ და ღვთისწყალობით და იმედი მაქვს რომ გავაკეთებ, შევძლებ. ნახოთ. აჯავსანდალს და სხვა რამეს რაც შეეხება, სულ მოაქვს ხოლმე ანიკო დეიდას და რომც არ მოიტანოს ხოლმე მანქანა რომ მოდის, ჩემ გამო იღებს ხოლმე და ეგრე გავაკეთებინებ და ესე გავაკეთებ. შარშან აჯავსანდალი ბევრი არ მქონდა, იმიტომ რომ ბავშვებს არ უყვართ დიდად და მარტო გოდეჭამდა. მოთუშული უყვართ, ლეჩო ბრინჯის გარეშე და ლობიო სოუსი სულ ტყუილად მარტო ჩვენთვის გავაკეთე და გავაჩუქე კიდევაც რამდენი. ესე ჩემო კარგებო. წავედი. მოვალ მერე დრო და დრო. მოკლედ, დილა მშვიდობის ძვირფასებო. როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? დილა არის დღეს, ეხლა 15 ივნისი. გიგას გავუმზადებ ჩაის, გავაღვიძე, ჩავაცვირო, წავიყვანო ბაღში. გამოსაშვებია, ანუ სკოლის თვის რო ემზადებიან. აქედან გამომდინარე, რაღაც პატარა ღონისძიება აქვთ და მინდა მონაწილეობა მიიღოს, ლექსი იცის, რაც მისცეს, მაგრამ რაღაც სიმღერები და რაღაცეები რო არის, იქვე ისწავლის. რო რამე და ვეტყვი რო ტექსტი ჩამიგდონ სიმღერის და ისწავლის, იმიტომ რომ ეხა სკოლაშიც რო იმღერეს, გეგას მე ვასწავლე აქ, ტექსტი ჩაგვიგდო მასწავლებელმა, მოვასმენინე და ჩვეულებრივად ისწავლის. თავისით, ადამიანს კი იცის. მოკლედ ამ შარვლის გახდა მომიწევს, იმიტომ რომ მაწვიმარია და ტყუილად დამისველდება. გრძელია. გეგ. ადრე იცი აი. მოდი კარგი ტელეფონი დასჭე. ცუთხელ დაალაგე სახლი დალაგებული მოსკე. 10 ლარი არ მიტოვა მუქამ. ერთი კვირა არ იქნება და გზისთვის მიდი. გზისთვის კინგბოქსზე ვიაროთ. ორი წუხელ მოვაკანინე ღამე. გეგუ, დედიკო შენიც ის არ გაქვს კარიდე ფეხსაცმელი. კარგი გუდუ. შენ რო იცი იქ სრიალი ისე არ გააკეთო და არ გააფუჭო. ყველას ცხვირი მოაძრო. გოდემ, გეგამ, ყველამ ისე იციან, ფეხსაცმელებს არ ინდობენ. ახალი კორიადე ძალიან რგველია და მოგეწონება. თბილი მოიტანა და პარკში ხო უდებენ, მერე ვტოვებ, არ ვიღებ, იმიტომ რომ ისეთ იმას ინარჩუნებს მერე. საყურე ვნახე ნინოსთან. მაგრამ ფასი არ მიკითხია და მერე რო დავაკვირდი, დიდი არ არის. მე ყოველ ჯერზე ერთი სამი, ოთხი პური მაინც მოგვაქვს. ყველა რო ჩაეტიოს, ეგეთი არ იყო. ესე ხის მირჩევნია, ხის, თუ ვიყიდე. ხისას ვიყიდი. მერე. დედი, გაიღვიძებთ ხო, დროულად მივიდეთ, კარგი, ბუდუ? მერე აქეთ პირველ საათზე წამოგიყვან. სად პირველზე არა, ცოტა ადრე, პირველამდე. გაიგე? მიდი აბა. თავს არ დამივარცხნია ჭე. რაც ავდექი ის ვარ, მარტო ჩავიქცი. მე არ მიყვარს თმა გაშლილი არ ვიძინებ. ესე მაქვს. ესე ვიძინებ. კარგი. ეხლა გავხსნათ ჩვენი კომპოტები. შევხედოთ. შევხედოთ. ჯერ თბილია. არა, ჯერ თბილია. ცოტა უნდა გაცივდეს. ჯერ თბილია ხალხო. აი ესე. დავტოვოთ. უნდა გაცივდეს და მერე გავხსნით. დედი, ადექი გუდუ ერთი ჭალი. ესე დაჯექი? აი ესეთი. კარმა ჩავიდე. მუხამ რო იცოდეს მომკლავს. აი. არ ჩანს. სამზე დავაყენე. დავალაგე წუხელი, ისე არ დავწექ. აჰ, დედიკო. კარგი. მოვედით ძვირფასებო კი ინბოქსიდან. 6 უგლია. გოდე! მიდი ანიკო დეიდასთან და აუღე ჟელიბონი ამას ერთი ორი ცალი. მარტო ჟელიბონი. და გამოიქეცი, მიდი ეხა იქეთობას დრო არ დაგვრჩება. ჟელიბონი! აი, მოდივარ სკოლაში. მოკლედ გავხსენი ახლა ესენი. ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ ფერი ერთ იმაზე იყოს. მიხარია, ამდენი რო გამოვიდა. ვერ წარმოიდგენთ როგორ მიხარია. ეხა ამ საბანს არსად არ წავიღებ, იმიტომ რომ მეჩქარება. დავკეცავ და და რამდენი გააკეთე? რამდენი გავაკეთე და 16. აი ასე, ამ სკამებზე დავდებ და წავედით ეხა ჩვენ, გავიქეცით ცეკვაზე. მოკლედ, აი ესე გამოიყურება ძვირფასი. კაია. აი ესე. ჯერ გასენჯვა შეიძლება? არა.